ჰქენა იოსელიანურ ეს გურის ნომბეს უნდა გადაცემა ფლიპ კამერა. მე ნახავს კიდევ ერთი პროტესტის ტალღა მას შემდეგ გადავარა, როცა სახელმწიფო მისთვის, როგორც კერძო კომპანიისთვის, სამივე მუნიციპალიტეტის სოფლის ამბულატორიების მართვაში გადაცემა გადაწყვიტა. უთანხმოების მთავარი საფუძველი კი ექთნების ხელფასებთან დაკავშირებით არსებული გაუგებრობა გახდა. თუ არგუმენტაციით ამართლებს კლინიკის ხელმძღვანელობა მიღებულ გადაწყვეტილებას და რატომ აპირებს ამბულატორიების მეტპერსონალზე მკაცრი კონტროლის გატარებას, რომელსაც შესაძლოა სამი სოფლის ექიმის განთავისუფლებაც მოჰყვეს, ამ საკითხებზე სასაუბრო დღეს გადაცემაში კლინიკის გენერალური დირექტორის მოადგილე ბატონი ელევან ანთაძე მოგვიწვია. მოგესალმები ბატონ ელევან, მადლობა გადაგიხდით, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. ბატონ ელევან, პირდაპირ იქიდან დავიწყოთ, საიდანაც ეს პროტესტი დაიწყო. სახელმწიფო გადაწყვეტა მოხდეს ამბულატორიების რეგიონული გაერთიანება და ეს გადმოგეცათ მართვაში თქვენ კერძო კომპანიას. ამან გამოიწვია მედპერსონალის პროტესტი. აი თუ შეიძლება აი ამ პროტესტის ფორმაზეც ვისაუბროთ და საფუძვლებზეც ვისაუბროთ და ამ ეტაპზე რა მდგომარეობა არის? მიდის მოლაპარაკებები თუ რაღაც გადაწყვეტილებები? მე დავაზუსტებ მაშინ, რომ ესე იგი აქ არ ყოფილი ამბულატორიების გადმოცემაზე საუბარი, აქ არის სახელმწიფო პროგრამა არსებობს სოფლის ექიმის, რომელსაც ადრე საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო პირდაპირ უკვეთავდა ფიზიკურ პირებს, ექიმებს და ექთნებს, ეხლა მოხდა მათი რეგიონალური გაერთიანება და ამ შემთხვევაში სახელმწიფო შეკვეთას აძლევს ჩვენ შემთხვევაში გურიის შემთხვევაში შეფესე მედალფას, რომელმაც უნდა დააკონტრაქტოს ექიმები და განახორციელოს სოფლის პროგრამით გათვალისწინებული მომსახურება. თვითონ პროგრამას რაც შეეხება და მოსახლეობისათვის ამ პროგრამაში არაფერი არ იცვლება, ჩვეულებრივ იგივე ფორმატით, იგივე მოცულობით აბსოლუტურად გრძელდება ეს და სოფლის მოსახლეობისათვის ეს არის უფასო. რაც შეეხება გამოძრეულ ნებათა ელვას, ასე ვთქვათ, ეს გაპირობებული იყო იმით, რომ სახელმწიფო პროგრამაში გათვალისწინებულია მხოლოდ და მხოლოდ ექიმის ხელფასი პირობითად შესრულებული სამუშაო სანაზღაურება და ექთნის შესრულებული სამუშაო სანაზღაურება. რადგან სახელმწიფო პირდაპირ მათ უხდიდა ფულს იღებდნენ, რა თქმა უნდა, ამ თანხას, იქედან კომუნალურ გადასახადებსაც ერთად იხდიდნენ. მედალფა თუ ჩვენ მართვაში ავიღეთ, ამ იმის გარდა რომ ეს პროგრამა მართვაში გადმოგვეცა, გვაქვს გარკვეული ვალდებულებები და ყველა დარღვევაზე ჩვენ ვართ პასუხისმგებელი სახელმწიფო სიდაში, ახედა გამომდინარე აღნიშნული პროგრამის მართვა შეიძლება ძლიერი მონიტორინგის ჯგუფი, რომლისთვისაც სწორედ იმ თანხების ეკონომიის ხარჯზე მოცემ მოხდებოდა მიცემა. რა თქმა უნდა, აღნიშნული პროგრამის შესასრულებლად შეფესე მედალფა სხვა თანხას ვერ მოიტანდა ნამდვილად. ბატონ ელევან, ანუ ნებათაღება სწორედ იმან გამოიწვია, რომ ექიმების ხელფასებზე არ იყო საუბარი, აქ მხოლოდ ექნები და ექიმების ხელფასები გაიზარდა. ეს ამიტომ ლოგიკურია ექნები. ჩვენ ვფიქრობდით, რომ კარგი იქნებოდა თუ ექიმებს და გაუფორმებდით ხელშეკრულებას როგორც ფიზიკურ პირებთან, ხოლო ექნებს ავიყვანდით ჩვენ თანამშრომლებად, ანუ შესაძლებელი ყოფილიყო იქნებოდა შემდეგ მათი ვთქვათ ჩვენ სისტემაში მოხდებოდეთ უკვე ყველა იმ პლუსებით, რაც შეფესე მედალფაში მუშაობას გააჩნია პერსპექტივით, რომ შესაძლებელი იყო შემდეგ ლანჩხუთის კლინიკაში გადმოსვლა, ოზურგეთის კლინიკაში და ასე შემდეგ. ასევე ექცნებს ეხსნებოდათ ვალდებულება კომუნალური გადასახადით დაედოთ, რადგან ესეი ჩვენ თანამშრომლები ხდებოდა. ანუ როგორი გარიგება ხდებოდა ამ შემთხვევაში? ექიმებსა და ექნებს შორისაც. რა თქმა უნდა. ანუ მე ვიცი, რომ ჩაერია საქმეში მხარის ხელმძღვანელობა. დიახ, ბატონი გუბერნატორი ჩანაგურია. სამეცნიეროდანაც იყო რაღაც წერილი თქვა. აქ უბრალოდ ნამდვილად ვერ ვიტყვი თქვენ ამნიშნეთ, რომ მედალფაზე მორიგმა ტალღამ ტალღას ნამდვილად ვერ დავარქვებთ. ეს ჩვენზე უფრო თვითონ პროგრამის განხორციელების პრობლემა იყო და ფაქტი არის, რომ რაღაცნაირად გაუგებრობები არის ახალი პროგრამების განხორციელებასთან დაკავშირებით. ბატონო ლევან, გაუგებრობები არის, მაგრამ ეს მედალფასთან ნაკლებად დაკავშირებით ამ შემთხვევაში, რომ დათმობები. ბატონო ლევან, მოგზანდა შეხვდა ექიმებს და კონტრაქტი უკვე ექიმების აფორმებდნენ კონტრაქტებს, რომ ბატონო ვალერი მუხრა, რომ დრო მოეცათ და ნუ ჯერ არ გაგვეფორმები ახლა შეგულება, რასაც აბსოლუტურად დავთანხმდით და შეეცდებოდა, რომ დაელაგებინა ეს სიტუაცია ისე, როგორც სურდათ ექიმებს და ექთებს და ესეც მოხდა. ბატონო ლევან, საკმაოდ სერიოზული პასუხისმგებლობა არის სამი მუნიციპალიტეტის სოფლების ამბულატორიების მართვა. 75 სოფელზე არის აქ საუბარი. ასეთ მასშტაბებზე კარგა ადმინისტრირება, რა თქმა უნდა, კონტროლის გარკვეული მექანიზმის ამუშავება შეიძლება, იმიტომ რომ მივიღოთ მომსახურების კარგი ხარისხი და მაღალი დონე. აი როგორ აპირებთ ამას? პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ ის სიტუაცია, რაც იყო შექმნილი სოფლის ექიმებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სახელმწიფოსთვის
იყო მიუღებელი, რადგან ეს პროგრამა ფაქტიურად უკონტროლოდ ხორციელდებოდა. მე შემილე გურის მაგალითზე გითხრათ, მაგრამ შემილე იგივე გითხრათ აჭარის მაგალითზე, რაც ფიზიკურ პირებთან გადასვლასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემა შექმნა თავის დროზეც, მაშინაც, როცა მას სახელმწიფო მართავდა, ანუ ჯანდაცვის სამინისტრო მართავდა. აქედან გამომდინარე, ალბათ სწორი გადაწყვეტილება მიიღო სახელმწიფომ, რომ იმ კომპანიებს გადასცეთ, რომელსაც გააჩნია სამედიცინო ცენტრი და მიეპემებიან ისინი საბოლოო ტექსტში. კონტროლის მექანიზმზე სიმართლე გითხრათ, ერთჯერობით ჩამოყალიბებული ბოლომდე არ ვართ, როგორ მოხდება, მაგრამ ფაქტია, რომ ეს მოხდება და უნდა მოხდეს, რადგან სხვა გზა ჩვენ არ გვაქვს. სახელმწიფო წინაშე პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში აღებული აქვს შეფასებამდე. ბატონო, ან ისე მასშტაბებს დაუბრუნდები, ანუ სამი მუნიციპალიტეტი 75 სოფელი, რატომ მაინც და მაინც მედაფა იგივე ჩოხატაურშიც არსებობს ასეთი ადითი და არის ვანჩხუთშიც ინვესტორი? ჩვენ ალბათ იცით, არ ვიცი, ალბათ ნამყოფი ხარ ჩოხატაურის კლინიკაში, ვანჩხუთის კლინიკაშიც და მედაფას კლინიკაშიც და მე მგონი ეს კითხვა თავისთავად ქრება, როდესაც შეადარებთ ამ დაწესებულებებს ერთმანეთს. ალბათ იქედა გამომდინარე, რომ ეს არის, მე არ მახსოვს სხვა ინვესტიცია გურიაში, როგორც ამხელა განხორციელებული, ამ მოცულობით განხორციელებული იყოს. ეს არის სადაც 7-8 მილიონი ლარი, რომელიც ჩაიდო ამ სამეთოფო შედარებაში და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე იმას მისი მართვა ჭირდება, შესაბამისი აქვს სტრუქტურაც, მენეჯმენტის და ასე შემდეგ და ალბათ სახელმწიფო ჩათვალა, რომ ეს იყო ის ორგანიზაცია, რომელიც შეძლებდა აღნიშნული საკვაოცნელი დავალების ასევე ტრუდი შესრულებას. და გარდამართვის აქ არის კიდე ერთი პრობლემა, ბატონო რეონ, ალბათ იცით, რომ ძალიან ბევრ სოფელში არის მოუწესრიგებელი არის ამბულატორიები ინფრასტრუქტურულად. აი ამ კუთხე თუ აპირებთ ინვესტიციების ჩადებას, რომ ამ კუთხე ჯერჯერობით არაფერი პროგრამა, როგორც ეს ითვალისწინებს, მის ინფრასტრუქტურული დაწყებული პროგრამაში არ შედის და არც ბოლომდე ვთქვათ მეორე მხარე არის ჩამოყალიბებული, როგორ აპირებს ამ ინფრასტრუქტურის განკარგვას, როგორც ვიცი, ბევრ შემთხვევაში ისინი ეს ამბულატორიები განთავსებულია გამგეობის შენობებში, გამგეობის შენობებში, ასევე ადმინისტრაციულ შენობებში, ასევე ბევრ ადგილას არის სამრეწველო შენობები, მაგრამ ეს შენობები, როგორც მე ვიცი, დარეგისტრირებული არ არის ამ ეტაპზე და ანუ ეს საკითხები ჯერჯერობით მოუწესრიგებელია და ვფიქრობ ალბათ უნდა იქნება თქვენი ინიციატივა ამ კუთხით, რომ განვითარება მოხდეს. ინიციატივა ჩვენი კუთხით ვერ მოხდება, რადგან ჩვენი ხუნება არ არის და თუ იგივე შემდგომ მოხდეს. თუ შემდეგ მოხდება ან არენდით გადმოცემა, ან საკუთრებაში არ ვიცი რა ფორმით მოხდება ისი გადმოცემა, რა თქმა უნდა მე მივხედავ. ანუ მე როდესაც ბატონ ზაზას ვესაუბრე, შინ აღნიშნა ბატონ ზაზას, რომ არის ექიმები, რომლებიც მუშაობენ კლინიკაში, მუშაობენ სოფლის ამბულატორიაში, იმიტომ რომ იქ საუბარი იყო აი ამ პერსონაზე, კაცს კონტროლზე უნდა აიყვანოთ და რატომ გამომდინარე იქიდან, რომ მომსახურების ხარისხი გაზრდილიყო და უფრო მაღალი ყოფილიყო. აი რა არ ხდება ამ დამდგომარეობა არის. მე ამ ექიმებმა უკვე მიიღეს გადაწყვეტილება ამ ორიდან, რომელი უნდა არჩიონ თუ ჯერ არ დამდგა აი ამის. არა, ჯერჯერობით ეს საკითხი არ დამდგა, მაგრამ ფაქტია, რომ დადგება შეუძლებელია, ვთქვათ, მთელი დღის განმავლობაში იყო ორივე ადგილზე წარმოუდგენელი უბრალოდ. თუ ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ჩვენ ექიმებს არ გაუშლით ამას, თუ ახერხებს ამის შეთავსებას და გამყოლი საათები ეს სტაციონარში, მაგრამ ჯერჯერობით ეს საკითხი არ დგას, ყველას გაუყოფდა ხელშეკრულება, რამდენიმე უბანი იყო, სადაც ექიმი არ იყო და იქაც ჩავალ ჩვენი ექიმებით შემოვსეთ ასე. როგორც საფრანგეთში, ნიკუზიაში დაემატა ერთი ბრიგადა ციდაცებისგან გასხოვებით და შევავსეთ ეს არის ბრაჩხუთის რაიონი. აჰა, და ბატონო ლევან, ალბათ ჩემი ბოლო კითხვა ისეთ იქნება, მე მგონი ამბულატორიებზე ამ უწურეთ, ხო, სხვა სიახლეები თუ არ არის ამ ეტაპზე რა, ან ხელშეკრულებებს უკვე ხელი მოეწერათ? ბატონო, საფრთხეები პასუხისმგებლობები თქვენ გაქვთ ანგარიშვალდებულება უკვე სახელმწიფოსთან, როგორც კერძო კომპანიას. და აი ეხლა მინდა კითხოთ უბრალოდ, რა ხდება აქ ადგილზე? კლინიკაში ახაც იყო რაღაც პატარა გაუგებრობები. მე უფრო ფიქრობ, რომ გაუგებრობებზე უფრო საინტერესო ეს თუ რა ხდება კლინიკაში სამედიცინო კუთხით. მე უბრალოდ გაკვირვებული ვარ ცოტა. მე გამომდინარე იქიდან, რაც საზოგადოებას აინტერესებს. ისიც როგორ მომსახურება არის? არა, მე მგონი ისიც არა, პირველ რიგში ის აინტერესებს, რა სამედიცინო კუთხით მომსახურება დაემატა და დაემატა და შემდეგ ალბათ სხვადასხვა ინტრიგები, რომელიც გაკვირვებული ვარ ადგილობრივი პრესის დამოკიდებულებით, რომ
არაშუქებენ, ამასთან თუ არაშუქებენ ვერ გეტყვით. და სიახლე დაგჭა, ბატონო, რომ გასაშუქებელი. Ну, ალბათ დაგჭათ ის სიახლე გასაშუქებელი, რომ ისეთი სამედიცინო მომსახურებებია ჩვენ კლინიკაში დანერგილი, რომელიც წარმოუდგენელი იყო დაახლოებით 5 თვით რომ იყო. დაწებული ციფრული რენტგენით და კომპიუტერული ტომოგრაფიით. ჩვენ ამაზე წავიდეთ, ძალიან კარგი. ან ჩვენ ამაზე მოამზადეთ საზოგადოება, რომ ესეთი კლინიკა იქნება. Да, მომართვია და ეს არის. მომართვია კლინიკა შემდეგ. Да, და აი შემდეგ ექსპლუატაციაში რომ გააშუქოთ, ცუდი არ იქნება, მე მგონი. და ახოთ გამოკითხოთ იქ. ეს მომს ვიც სამგებლობს აპარატს. ეს არის ჯერ კიდე გადასაწყვეტი, ეს დარჩა დიალიზის აპარატის ამუშავება, მოქმედება ადგილზე კლინიკაში. აი, ვალდებულებაში აღდევს დიალიზის აბუშავება თუ იქნება, ეს არის სახელმწიფო პროგრამა მოქმედებს და თუ დიალიზი გაკეთდება, უბრალოდ აქ რამდენიმე საკითხია გადასაწყვეტი, რომელიც ეს ახდამატებით ინვესტიცია და საკმაოდ მოცულობითი და ახლა ერთადერთი გადასაწყვეტი ნამდვილად არ არის ვალდებულებაში ჩატებული, რომ თუ გავაკეთებ, რა თქმა უნდა. არა, საუბარი გაზეთ იყო ამას ვამბობ და რა სიახლესაც შეიძლება ელოდეს უკვე. ერთადერთი არა სიახლეა ის, რომ კომპიუტერული ტომოგრაფია დასავლეთ საქართველოში არის. ეს იგი ქუთაისში მარტო და ეხლა ამდას ოზურგეთში. მეგონი ეს უფრო საინტერესო. კი, მაგრამ ამბობთ რომ წერდით ის ნამდვილად დაგვიწერია და ნამდვილად აღნიშნავს. არაერთ წერილში, მაგრამ ჩვენ კითხვებიც ამ არა, უფრო კითხველი ვარ და ერთ დოგეუნდებით უფრო ჩანს ეს რაღაც შედარებები შეფასებთან. გული, გულები რამდენად კმაყოფილები არიან მომსახურებით, რასაც კლინიკაში. მე უბრალოდ გეტყვით ციფრებში გეტყვით იგივეს, თქვათ დაახლოებით დღეში ჩვენ კლინიკას მომართავს 200-დან 300-მდე პაციენტი, ეს არის ამბულატორიულიც, სტაციონარულიც. დაახლოებით ჩვენთან წევს კლინიკაში 30-დან 40 პაციენტამდე დღეღამის განმავლობაში და რა ვიცი, მე მგონი ციფრები თავისაზე მეტყველებს, როცა იმ ძველ კლინიკაში მე მომიწია ორი თვე მუშაობა და დაახლოებით 3-4 პაციენტი რო იყო, ძალიან გახარებული ვიყავით ასე ვთქვათ. და დღეში მიტარდება დაახლოებით 500-მდე კურევა სხვადასხვა სახის, რომელიც ამ პაციენტებს და აქ უბრალოდ ნდობის მომენტია და რომ მე მგონი ნელ-ნელა ეს ჩვენ თავიდანვე ვსვამით ამ კითხვებს და საუბრობდით იმაზე, რომ კარგი არის, როდესაც არის ევროპულ სტანდარტებს გთავაზობენ, მაგრამ თავარია ხელმისაწვდომობა ნებისმიერი ფენისთვის. მოდით ასე ვთქვათ, ამის აშენებით არაფერი არ შეცვლება. მე მეცაც გეტყვით, დაახლოებით 60% მომართვია ნდობის, ანუ თუ ავიღებთ 300 პაციენტს დღეში, 60% იქიდან ეს გამოდის 180 ადამიანი, 180 ადამიანი, 180 დიახ, 60% სარგებლობს სამედიცინო დაწყებით, სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა დაწყებით, სხვადასხვა ფორმით და ასევე სახელმწიფო პროგრამებით. და როცა ხელმისაწვდომობაზე საუბრობთ, სწორედ იმ ფენას გულისხმობთ, რომელიც არ სარგებლობს სამედიცინო დაწყებით, მისთვის რამდენად არის ხელმისაწვდომის გავლენა? მოდით ახლა ჩვენ კლინიკას ამაზე პასუხს ვუმოვთ, ხო, ამისთვის არსებობს სოციალური სააგენტო, არსებობს სხვადასხვა სამსახურები, რომელიც ამ თემებს ალაგებენ და მე მინდა გითხრათ, ყველაზე გაჭირვებული მოსახლეობის 25% სახელმწიფო უზრუნველყოფს უფასო სამედიცინო მომსახურებით, რომელსაც ჩვენ კლინიკაში სამგებლობენ აბსოლუტურად. არ აქვს მნიშვნელობა უზურგეთის მაცხოვრებელი იქნება, სხვა რაიონის მაცხოვრებელი იქნება თუ სადაური იქნება. 25% ეს არის ყოველი მეოთხე. თუმცა ძალიან უცხოანად კითხება ბატონო ლევანდა, ხა სტატისტიკაზე ისაუბრეთ, მეთქი იქნება ამისი სტატისტიკაც არსებობს, მეთქი საშუალო ფენა, ანუ ეს ადამიანები, რომლებიც დაზრუნებული არ არიან, რამდენად სარგებლობენ თქვენი მომსახურებით? რა თქმა უნდა, სარგებლობენ ის 40%, რომელიც გითხარით, სარგებლობს ფასიანი მომსახურებით. და მე მინდა გითხრათ, რომ ფასები ნამდვილად არ არის გასტილი, შეგვიძლიათ შეადარო სხვა რეგიონის არაგაკეთებულ სავატყობო, არა ისეთ სავატყობოს, როგორიც ჩვენ გვაქვს, არა ახალაშენებულს, ახალი ინვენტარით, ახალი აპარატურით, არამედ ძველ სავატყობოების ფასებს და იქაც კონკურენტული ვართ ნამდვილად, მინდა გითხრათ, რადგან კომპანიის ინტერესი ამ შემთხვევაში არ არის იმ თანხის ამოღება, რომელიც ჩადებული ინტერესია, განვითარდეს სამედიცინო სფერო, განვითარდეს ამ კუთხეში და განვითარდეს. ისე რომ ვიკვირდეთ, განვითარების ეტაპი რამდენად სწრაფი ტემპით მიმდინარეობს? ну, როდესაც გურიის რეგიონში ჩაიდება 7-8 მილიონი დოლარი, მე მგონი ახლა აქედან გამომდინარე ეს ციფრებიც მეტყველებს და მეც აღარ ვიტყვი. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან.
მე კი ჩემს კითხულსა და მაყურებელს შევასწავლე, რომ დევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ, მე დაფას გენერალური დირექტორის მოადგილე ბატონი ლევან ანთაძე. განგრძანდებოდეთ მე მომავალს მშობათა დეგებში დაბებით ნახვანდის.